მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს წარმოგიდგენთ ბლოკ მანგოს და ესე იგი დავიწყოთ. მეგობრებო, რაღაც ახლა გადმოწერდა, აქ ახალი რაღაცები შემოემატა. ვოუ, რა მაგარია! ძალიან მაგარია. ა, რაღაცეებიც იხსნება. ვოუ, 400-ზე მეტი მაქვს. ა, ფრი. კარგი, კარგი, კარგი. ლაკი ფივედი. კაი, არ გვინდა ეს, მოდი რამე ისჩავთოთ რა. ნუ ეს ჩემი აზრით ეს არ ჩაითვება. აბა, უნდა ქეიქვარსი. კენსილ. ა, ეს უნდა გადმოიწეროს შენ, მეგობრებო. ო, ეს რას მიჩვენებს იმას? მალე, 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 მალე. მალე. კარგი რა. Come on, man. Re cool, man. Опа, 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 ჩემი ბიჭიცა. აი ესეთია ზუსტად, ესე ითვლება. და ისე რომ და კონექტი. ე. დაინახეთ ვერ როგორ. აუ, ამას ფეულოთი. მალე. დიდი ხანი მოუნდება იმას და მთელი საათი აი ესე ვიქნები. მეტი არავინ არ დაურეკავს. იმედია ჩემ ბებიაზე და ჩემ ბებიის ტელეფონია და დამთანება რომ გადამეღო ვიდეო. აი, აი, კაცი რომელი მყავს, ვეცა, შევიდე. შევიდე ერთმანეთ. მალე, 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 მალე. აი, ესეთი მყავს რა. იმენა პარა. ო, ამას რა ჩანდება უნდა? ასე უნდა დავაჭირო? ა, ერთი ფული ფრიზ მაჭერინე. ა, ეს წადი ერთი რა. არ ვაინტერესებს. ვაუ, ახალი შემოვიდა. საღორ, საღორ, საღორ. სკაივორსი არ მიყვარს, მე მიყვარს. საწავიდა, საწავიდა. ესეც მიყვარს, მაგრამ სხვა. აი, ეს მიყვარს ძალიან და აი ესეც. ა, ეს უნდა, ეს უნდა ჩამოშთო. მოდი, იცით რომელი ვითამაშოთ? სადა ის თამაში? სადა ის თამაში? ელგენი, საკიდან ვიპოვი. მელიც, აი, ეგუარსი. ეგუარსი. ეგუა, ეგუა, ეგუა. ეგუა. ვა, ახალი ისიც დაიმატა კიდე? ახლა გადავიბიდეთ როგორი მუსიკა აქვს. ანუ ახლა ესე იგი ჯე 33-ზე არ ვიცით. Thank you.
ჯობია Skywars-ი. ესეც მაგარია ძალიან. TNT Run. Skywars. აი, ჩემი სიყვარული. Recording as assumptions. Потом Twitter чайкуба, მეგობრებო. Да воу, уцелепс, уба, уцелепс. Ау, подиши. Надо геншу. Да, эсу, дэту, гэцу, амскоин, ардага уцкадет лайки, да субскрайба, да, жавиц. Карга тихавит, вакуреблебо.